როგორც ყოველთვის, სიყვარულით გესალმებით და მინდა ერთი მეტად საინტერესო ლაიფჰაკი მოგაწოდოთ. საქმე ეხება ჩემო ძვირფასო ადამიანებო, ერთადერთ კითხვას, რომელიც საჭირო დროს, საჭირო ადგილზე ისვება. და რა მაინტერესებს, რა შედეგი დგება? ალბათ უსმენთ ამ ლაიფჰაკს და ფიქრობთ, ნეტა რისთვის? ეს იმისთვის, რომ თქვენი ცხოვრება სასიკეთოდ შეიცვალოთ. შეიძლება პირველად არ მოგეჩვენოთ, რომ რაღაც გრანდიოზულ დიდ ტრიუმფალურ ნაბიჯებზე გავდივართ, მაღლდებით, რაღაც კვარცხლბეკზე ვდგებით, საოცრად იცვლება ყველაფერი, მაგრამ იცოდეთ, ამ ყველაფერს აქვს თავისი დრო და თავისი მიზეზშედეგობრიობა. მაშ ასე დავიწყოთ. გააჩნიათ თქვენ რომელ რელიგიურ კუთვნილებას ეკუთვნით, ვინ მიგაჩნიათ, აი ესე ვთქვათ, უმაღლეს ძალად? ეს არის უზენაესი ძალები, ჩვენი ღვთაებრივი მე, თუ ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, შემოქმედი, ღმერთი, აი მაგალითად ავიღოთ ღმერთი. უნდა ავიღოთ ერთი რომელიღაცა მიმართვა, რომელიც არის ადამიანზე ზემოთ, რასაკვირველია, და მასთან დაკავშირებით გვექნება ეხლა რამდენიმე კითხვა. რამდენიმე კითხვა აი ესე გამოიყურება. მაშ ასე, ყოველ დილით თვალებს გაახელთ თუ არა? ამ თქვენს უზენაეს მეს, ღმერთს, ეკითხებით ასეთ შეკითხვას. ღმერთო, სად ვარ დღეს საჭირო? გამომიყენე, მიჩვენე ჩემი ადგილი და მომეცი დრო, რომ ამ ყველაფერს რეაგირება გაუკეთო. აი ესე უნდა მოხდეს, ჩემო ძვირფასო ადამიანებო, და პირობას გაძლევთ თუ გინდა ნიძლავსაც დაგიდებთ, რომ ერთი კვირის თავზე თქვენი ცხოვრება შეიცვლება. კიდე ერთხელ გეუბნებით, რაღაც სასწაულს ზღაპრულ შედეგებს ნუ დაელოდებით, უბრალოდ თქვენი უზენაესი აუცილებლად მიგავლენთ იქ, მიგიჩენთ საკუთრივ ისეთ ადგილს, სადაც ნამდვილად მიხვდებით, თუ იმ წუთში არა, მოგვიანებით, რომ ზუსტადაც იქ იყო ჩემი ადგილი. ეს იქნება სხვადასხვა ადამიანებთან, ეს იქნება სხვადასხვა სიტუაციებში, ან დასახმარებლად, ან პირიქით, რაღაც კარგი საგმირო საქმეების გასაკეთებლად, რომელსაც აქამდე ვერ რისკავდით, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თავადვე მიხვალთ საკუთარი ფეხით, საკუთარი გონების თვალით, მიაგნებ იმ ადგილს, გექნებათ ზემოდან მინიშნება აუცილებლად და კითხვაზე პასუხიც მერე იქნება გაცემული. ღმერთო, გამანახე გზა, მიმითითი ადგილი, სადაც ვარ საჭირო. რასაკვირველია, უზენაესი ძალების გათვალისწინებით და მისი ვარაუდით. აუცილებლად გამოჩნდება ის კოორდინატი, სადაც იმ დღეს ხართ საჭირო. დღე დღეს ემატება, კვირა გვირას, თვე თვეს, წელი წელს და აბა ბატონო, ჩვენი მთავარი მისია ადამიანის.